გულდები ტრეილერი უნდა ჩავიგვაქენ ნიუ-იორკში წავალთ. ეხლა ვართ ფლორიდაში, ჯექსონვილში. სანაპიროსთან ვართ ძალიან ახლოს. ჩავივით. ამდენი ისინი და ესეთ ყოლა ძვირიანია. დღეს მალე დავამთავრეთ, ხო? დიდი დრო მოწე მოდან ნელა მივდივართ. მე გავჩერდით. შვენიერი დილა ნორთ კეროლაინაში. აქეთ რო რესტორანებია. ჩვენი აპარატები ადგილზეა. მოგოვაკეთოთ ყავა. სამხურძლოთი არის. შენც მინდა? გასინჯელო. არა? წარია? მაშინ ავასაგილებ ჩაურეურის გინდა? უკაფეინო ხორი, უკაფეინო. მოკამინდა. სადარი მოკა? შენ არ მოგეწოვა წინ ესე მოგა. ოკეი. ვანილით არის კიდე ერთი. რომელი გინდა, ჰა? ეს ჩაულებრივი? არა, ვანილიური. ის 7 გინდა ესე. ესე ჭედავს ხოლმე თუ არ გაასწორებ, დაგიქცევს თორბალს. რამდენი ხანი დასჭირდეს? ერთი დღე უნდა რჩება. ეს ჩვენი სამუშაო მაგიდა. ოფისი. ვისოთ ხა ენერგიით და წავედით. 13 გრადუსია თუ რაღაც კარით და შემცირდა. შუა დღეს ავა 1.26 ალბათ 30. მაგრამ პრინციპში აქეთ ნორში უკვე
ესეც მეორე რესტორანია ისევ North Carolina-ში. ძალიან ლამაზი ადგილებია რა. ქსიამონოს შემოდის. წავედით? ასე ლამაზია რა. თასი გრილია არ ცხელა. წავედით. საცობში მოვხევით ვირჯინიაში ვარ და ორია ის როგორ ჩანს. ერთი ზოლი დაგეკიდე იქნება და საუბრობდნენ მარჯვენა მხარე იქნება დაგეკიდე ჩვენ გავიდეთ. აი ეს არის ჩვენ სიმაღლის სამოს რა. ტრაქის სიმაღლე, საერთო სიმაღლეს იწევდა და უსიტყვაზე ხიდში ვერ ეტევი და გადაჭაბება გაქვს. გაგიცინცინოს და უნდა გაჩერდები და ხიდში შეხო. მაგრამ ესენი ყველგან კი არა ძალიან იშვიათად დადაგია რა. ეხლა მოვხვით პენსილვანიაში სადღაც მიგდებულ ხარეში. არტის მოწყობა რო ჩავაბარე. გამოსდა სადაც იყო იმ ქალაქთან სადღაც ახლო. დილა გათენდა ყავით ვიწევთ სენდვიჩებით. საბურავებში შევამოწმოთ. შევკეცავთ ამ ფარდებს. აი ესეთი სენდვიჩები ვიყიდეთ. იმედია ტკბილი არ იქნება. კვერცხით არის და ხორცით. პენსილვანიაში ისევ არ შემოვიდა გაზაფხული, გადახმარია ყველაფერი. ეხლა ნიუ-იორკში გადავალთ ცოტა ხანში. ხელა დინარია ნახე. T-Mobile-ში ვერ მოვახერხეთ შესვლა. უბრალოდ სწორად სადაც ვჩერდებით არ სად არ იყო და მე დავანებეთ თავი და ინტერნეტი ძალიან ცუდად იჭერს, ანუ უმეტესად სადაც ვჩერდებით, რა ჯერ არ მახსოვს რომ full HD-ზე არა, ეგეთ ხარისხზე ვიდეო არ გაეჭედა, სუჭედავს რა. Verizon-იც მაქვს და ისიც მაქვს ხო T-Mobile-იც და რავი ორივე სუჭერს. ეხლა დაახლოებით კი არის 3 კვირა გავიდა უკვე რაც გზაზე ვართ გამოსულები. 1 კვირა კიდე დავრჩებით და 4 კვირას თუ დავამთავრებთ მე წავარ და მე დაბრუნებისთვის შეიძლება ავიღოთ რა. თუ არ დაგვეწარა იმის თხება, იმიტომ რომ რავი დაახლოებით ამ ხელა მოწყობილობა არის რა ეს მომენტი. ნახე სტადიონი არის ამერიკული ფეხბურთის. ხედავ? იმას ეჯახებიან და ვარჯიშობენ.
როცა მანქანა გვეძია გაჩერებული და მიდიხარ, ყოველთვის უნდა გადმოხვიდე მეორე ზოლში თუ გაქვს საშუალება და მანქანა არ გიდგას და მეორე ზოლში გაიარო, ან უნდა შეანელო და ეგრე უნდა გაიარო. და რა სიმაღლეზე ვართ?
მოვიტანეთ ნიუ-იორკის თვითი დავტოვეთ ახლა დამატოვებინეს და გავისვენებთ დილამდე 7 საათი გვხვალე პიკაპი ისე აქეთ ტრაქსტოპები და ისინი ძალიან ცოტა არის და 1-7 მაილის მოშორებით ვნახე ერთი და იქ წავა ცოტა სადაც პიკაპი მაქვს იმისგან იმას ვშორდები მაგრამ უშოს ხოლმე დილით ადრე ავდგებით 1 საათი ადრე და გვეყოფა რა ეხლა ბობტეილით მივდივარ ტრეილერი თლიანად ჩახსენით და დავტოვეთ და გეგმები შეგვიცვალა ხვალინდელი პიკაპი დასათვირთი ყოფილა და ცარიელი ტრეილერი უნდა ავიღო და უკვე მესამე მისამართზე მგზავნია რომ ვნახო და ვერ ნახეს ვიღაცა ხო და ეს მესამე მისამართი არის ბუფალოში საათ ნახევრის გზაზე და საცოვში მოხდი ახლა ეს საათ ნახევრის გზა უნდა გავიარო და მე უკვე უნდა წამოვიდე ისევ უნდა გამოვიარო ეს გზა რა ორი მისამართი რომ ეს პირველი ორი ტრეილერი ვნახე და ერთ კარები არ ეკეტებოდა გაფუჭებული იყო და ძველი იყო ცა მეორე საბურავი არ ვარგოდა რა დაშვებული იყო სწორედ ეს რა იქეთმა გადავიდეთ და იქ არის საწყო მოვედით უკვე we probably can ask another this one or something. 1/4 mile, arrive at 54 South Michigan Avenue on the right. This kid needs to აქ შეიძლება გასვლა? Chciała da u ciebie. არ გახვიდე. სად არის არ გახვიდე არა ჩამოიწევა არ გახვიდე ჩქარა გაიარე მაშინ შენთვის არ გაღებულა ერთი JB ჰანტი ვნახე არ ვიცი ამოყვანინებენ თუ არა აი ვიღაცას დაუჯახებია კუთხით და გაღონული არის ამას თუ ავიყვანე ფოტო თუ არ გადაუღე მე მედამაბრალე Წინასა დაზიანებაც აქვს. ყველაფერს უნდა გადაუღო ფოტო რა. ცოტა წინ სხვა ფირმის სახელი აწერია JB Hunt-თან ერთად. აი საგან მაგის გამო არ ამოყვანეს. საათი და 20 წუთი არის მოვედი აქ და კიდე აქაც ვერ ვნახე ტრეილერი და ერთი ვნახე და დატვირთული იყო ეს. ხოდა ან JB Hunt-ი აიყვანე ან Swift-ი რა მეუბნებიან არც ერთი არ იყო. ეხლა ალბათ კიდე მომცემ საწამოყოლენ კაცმა არ იცის მე უნდა გავჩერდი ხვალე მაქვს დატვირთვა და ხვალე კიდე დილის 7 საათზე იქ უნდა წავიდე და იმედია მთელი ღამე არ მომწესია. ბაფალოში ვარ რაღაცა კონძულზე ვარ გადმოსულების შუაში. კაი წავიდეთ სამე არ სამედება და არ გავდივარ. დაგინა ხო ვინმე?
I cannot find empty. Do you want to check in the empty lot down this? There's an empty lot down the street with all empties. Yes. Go straight down the street. On the right-hand side, you see a railroad crossing. Turn right and cross the tracks, and the gate's right in front of you. Okay. It's like behind this building. Okay, thank you. Okay. Good night. Wow. I just got to able to სხვა კომპანიაში გაგიშვა, თუ სხვაგან ესწავთ ტრეილერები. არა, სხვაგანაც ხოთა. ამ საწყობის გვერდზე ვინც დაცვა, უნდა გავამაგზავნა, რომ იქეთ ცარიელების საწყობი არის. კაცი ამას ჯეიბი ჰანტია. წამში მოტრია. ჩვენ ნახე ეს სერიალი არის? ან ვარ გავა? აუ, ეს ნაირად არის, კარებსაც ვერ გავარია. იქნება კიდაც იყოს. რაღაცა წერი ამასაც. ისეთი არ გაწყობს შენ. აუ, ეს ჯეიბი ჰანტი იყო და ის დრამატი. მაგალითად აი სვიფტის თქოს. სტილო რო სვიფტი არ ავიღო, მაგრამ წინაზე გადავჭდა ეგრე ჯეიბიას და სვიფტს რომელსაც ვიპოვიდი. უნდა გამეყარა. სალამად დამოკერსეს. ამ გაუბედურებულად გიძახი შეხვდა ის მოდისობა. ბოლო მე მგონი მაინც სვიფტი შევჭახერში რა. ეხა შევძვერი წეგანძლის შევეტიე და შევმოწვი საბურავები რო თქურა და ჩავავა და ეხა მეტყვია ჩავება თუ არა. აი ეს არის ცარიელი. ესეც ცარიელია, ვარა ეს ქეთ გამოიყურება. მე აქედან უნდა გავიდე. მოდა იქეთ გავალ მოტრიალდები და მერე დავალ რა. საგან მაღაზია აწეული. ეს რა. მეორე მხარესა აქამდე და აი კინგპინი იყო მაღაზია და კინგპინი და ბრენდინგი არსა დაუშვა. მეგონი ეყოფა. შეიძლება ეხა. ნახეთ როგორი სივიწროვეა. ციო ჩავაბი და უკეთე ყველაფერი. ეხლა ჩუქებს შევამოწმე. საბურავები შევამოწმე. აჰა. ყველაფერი მუშაობს ხო შეხვდით. ცოტა წინ გავწერო ბოლომდე ის ადვილად დავატრიალო რა. თორე ვერ მივდექი. შეყოფა ხა უკეცო ლენდინგი ასთა ეგა. აი მაშინ თუ ვერ ვაკეთებდი და არ ეცნები გასაკეთებელი კი ასე და გაჭედილი არ ვარ და
აი სინათლეს მივაყენებ ფოტოები და უღებთ რა მოტრიალში და უბრალოდ მივაყენებ და ფოტოს გავუდა ой, ფოტოები დავსვენდი სიმოწმოვია რა Ariel, აბა წავაჩით. იმედია აქედან გაგვიშვებენ, ხახო, კარებს გაგვიღებენ. არ გვაწუწუნებენ. კატერია მივუახლოვდით და თვითონ გაიღებაო და მივუახლოვდით რა. აჰა. კარები ციხნივა. აჰა, ესე ჩვენი ტრაილერი. სვიფტი მოგვიწია მაინც რა. შვიცარცე მოვედით დასატვირთად კვალოდინეს 1-2 საათი მერე წლის როდესაც მითხრეს რომ იმეყენებია რომ დაეთვირთად მივაყენე 1 საათი მაგას თვირთავდნენ მორჩნე გადმოვედი დავაბი თვირთი შევედი მერე ოფისში კარი დავგეტე შევედი ოფისში რომ საბუთები გავამერთვია და ისე უნდა გადმოვთვითოთ რომ რაღაცა პრობლემა არისო. ვერაგატან დავთვრცოს და Starbucks-ის რაღაც თვირთი იყო რა. ყავებით რაღაცა და მოკლედ. ეხლა მივაყენე მეორედ. უნდა გადმოვთვრთო. მერე მე მგონი ისე უნდა წავიდე ახალი ტრეილერი ვნახო და მოვიდე ისე. ან არ ვიცი, შეიძლება საერთოდ გავუქმდეს ეს თვირთი, არ ვიცი. მოკლედ გავიგებე რა. კატით და არა ისე მწვანე. ახლა ამას როდის დაცლიან კიდე ამას უნდა ელოდო. აუქმნა დღევანდელი რეისი და ახლა რომელი საათია ნახე? 12 საათია. 7 საათზე აქ ვიყავი უკვე. ახლა თოვლია. ნუ სათხილამულა ის აქ. ესე იგი რა მოხდა? თურთი ხო ისევ ჩამოცაღეს. ის ტრაილერი წაგვართეს, ის საგვატაებია თვითონ შიფერის ადგილა, სამსასმე დავთვითული ხო რა? ხო და ეხლა გუში სადაც გამიშვეს და ეხლა იპოვეს სხვა თურთი, ესეც მიდის ფლორიდაში რა. და ტრეილერი არ ყავდა, კოქტეილით ვიყავი და სხვა ტრეილერიც ვერ იპოვეს, ვერ ჯეიბი ჰანდი ვერ სვიფტი რა ამორთან აქვს როგორც ჩანს ხელშეკრულება რა. ხო და
გამიცეს იგივე მისამართები, რაც გუშინ დღეს ხვები მწერდა. მოკლედ მეთქი გუშინ ვიყავი ამ მისამართებზე და თქვენ რო გინდათ ისინი ტრაილერები არ არის მეთქი რა. კაიო მაშინ თვითონ ჩვენი კომპანიის ტრაილერი არისო და მიგდებენ მისამართს სადღაც 4 საათიდან ნახევრის გზაზე. ხო და თან იქ უნდა წავიდე. მე უკანა დავბრუნდი დასატვირთად რა, სადაც ვიყავი იქ კი არა და უფრო შორს რა, უკანა უნდა გავიარო მთელს. ეგ 8 საათი უნდა ვიარო, 4 საათი 20:30 კოქტეილით იქეთ. ცარიელმა, იქენან ცარიელმა ტრაილერი. მეთქი თან დროც არის მოცემული რომ ანუ ხალხს რომ გავიარო, მე როგორ ჩატანას ვეღარ ვახცევ რა. მეთქი ერთი დღით თუ გადავწევთ მეთქი, ან გაუქმეთ მეთქი ეს, ან კიდე ერთი დღით გადამიწიეთ მეთქი რა. და გადამიწიეს ხა ჩატანის თარიღი ერთი დღით და წამოვედი ხა იმ ტრაილერის სასაყვანო. ну რა თქმა უნდა ეხა ცარიელიმებსაც იხდიან ცარიელ მაილებს რასაც გაიგო მაგრამ მაინც ეხა არასასიამოვნოა ხელაგზაზე წაადი ცარიელი აიღე მე უკან დავდოდი და თან იმის მერე რაც დღეს და გუშინ გაწვალე სულთხური უბრალოდ რა ну ხოდა შეიძლება ანაზღაურო ეგეც ზუსტად 100% არ ვიცი არ ვარ დაწვა მოკლედ ისე ფლორიდაში მივდივარ მაგრამ ერთი დადებითი ის არის ამბიდან რომ სვიფტის ტრაილერის მაინც არ მოგვიწია მაგიცია მე რამდენად გადარჩიობ ну ვინც არ იცით ზოგადად ну სვიფტის როლებზე გადაობი რა ბევრი მიმებიც არის და ბევრი ფეილებიც აქვს ბევრი ვიდეოები იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი aqავს მაგ კომპანიას რა და შესაბამისად ბევრი ფეილებიც აქვს თუმცა ეგეთებში იგულისხმება უფრო ანუ მანქანას რო სვიფტის არის და ტრაილერიც ამ შემთხვევაში მარტო ტრაილერი იყო მაგრამ მაინც ერთი დადებითი ეგ არის რა დანარჩენი რა ხოდა ეხა ეს არის რა მოვედი მოკლედ ტრაილერთან ვიარე 300 მაილამდე 4 საათი და რაღაც ნიუ-იორკში რაღაც განგრეულ გზებზე გავამაგზავნეს მე უკან რო წასულიყავი როგორც კი და მეთქი ყველაფერი გზია წინიდან მოვედი უკან და კარებია მოტეხილი ამის დედავატირე ვიღაცა დაეჯახა უეჭველი დაბარგირებისას ცუდად დაუყენებიათ აი ეთყობა ხასთან ახლოსაა და ვიღაცა მიაწვა და მოტეხა ეხლა რა უნდა ვქნათ აბა ეხლა რა სიტყვია ხელაგზაზე გავამაგზავნეს ტყუილად დღეს არ გვიმართლებს ესე იგი რა იმას არ წევ გაკეთებ კიდე ერთი მისამართი მომწესა ვიპოვე ტრაილერი ამის უკან რა დაბლოკი ვიყავს ამ ტრაილერს და ეს უნდა გავწიო ჯერ უნდა გავწიო და მერე ჩავაბლოკო რაღაც უფრო პატარა არის ეს ლონგჰორნის უნდა იყვანოს ახლა
იგი ეს ტრეილერიც არ გამოგვადგა მე მგონი. საბურავი კი მთელია, მაგრამ რაღაცა აქვს შესაძლებელი კინის დაკომედია. არ დაიშვებს, რა ვიცი, აბა. კარის კვადრირს, მაგრამ მაინც კარებიც არ იკეტება, აი გაღუნულია, დეფორმირებულია და ეს კარებიც არ იკეტება, უყურე როგორ არის. მე მგონი არა ვიყვანთ აზრი არა, რა კარები თუ ვერ დავკეტე. ესეც გაჭედილი არის, არ მუშაობს ვაფშე. მეორე დღეა, ესე იგი დავდივარ და ტრეილერი ვერ მაპოვნეს ტიპებმა რა, სადაც გამოშვეს. დაღამდა ახლა ვიდეო. ხელებზე წამოგვიყანეს ესე ხარის კამ. სულ ბოლო მისამერიც რო არ გამოდგა, კიდე პენსილვანიაში გზავდნენ 1-4 საათის გზა იქამდე იქნებოდა და მეთქი წავედი დავისვენე თან დროც აღარ მქონდა უკვე ლოკოქსე და იმდენი ვიწოლე დღეს ყოველუბრანად. რავი 1-400 მაილი მაინც გავიარე, მაგრამ სუჩალმა ჩახსნა და ესეთი რაღაცეები. ხონდა ეხლა დავისვენებ კარგად და მაგარი ცუდი დღე იყო. გუშინაც და დღესაც. წავედი ეხლა თორე ძალიან დიდი ვიდეო გამომივა და ჯობია რომ თუ არ დამეზარა დავაედითო და ავტვირთო რა. ესეთი რაღაცეები ყოველთვის ხდებოდა და უარესები წინა კომპანიებში და ყოველთვის ვიცოდით რომ მოხდებოდა ეხლა. წინა კომპანიებში კიდე რავი ისეთები გვაქვს ნახი, ესე კი არ გვაგვირებს. დისპეჩერების ესეთი დაუდევრობა და ესეთი გაუთვალისწინებელი მომენტები. უბრალოდ არ ვიზებდით ხოლმე რა, როცა ესეთი რაღაც მოხდებოდა, არც სრული მქონდა გადაღებიც ისე მქონდა ხოლმე ნევროები მოშლული. უბრალოდ ეხლა შევეჩვიეთ ასე რა თქვა და იმდენად აღარ მოქმედებს რა.